აპრილის ბოლოდან, როცა პომიდორის ნერგის დარგვისთვის ყველაზე კარგი დრო იწყება, როცა მიწაც თბილია, ტემპერატურაც სტაბილურდება და მცენარეს ყველა პირობა აქვს სწრაფად გახარებისთვის, მწვანე სახლი გთავაზობთ პომიდორის ჯანმრთელ და ძლიერ ნერგებს, რომლებიც ღია გრუნტისთვისაც მზად არიან და სათბურისთვისაც. შეგიძლიათ შეარჩიოთ ნერგები კასეტებში, 120 და 45 ცალიანი ფორმატით, ან ქოთნებში გადარგული, უკვე გამაგრებული მცენარეები, რომლებიც დარგვის შემდეგ სწრაფად ეგუებიან გარემოს. ჩვენთან დაგვხვდებათ წითელი ჯიშები მაღალი მოსავლიანობითა და გამძლეობით. ასევე გვაქვს ვარდისფერი პომიდორის ნერგები, გამორჩეული გემოთი და ბუნებრივი არომატით. ფასი დამოკიდებულია რაოდენობასა და შეფუთვის ფორმაზე. კასეტში გნებავთ თუ ქოთანში. თუ გსურთ, რომ სეზონი წარმატებით დაიწყოთ და მიიღოთ ხარისხიანი მოსავალი, არჩევანი სწორედ ახლა უნდა გააკეთოთ. მწვანე სახლი მარტივი გზა შენი ბაღისა და მეურნეობისთვის. მწვანე სახლი, როცა გინდა სივრცე უფრო ლამაზი გახდეს..